რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება? ნახოთ აბა. რას ფიქრობს? რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება? ვინც ჩაიფიქრეთ? აჰა. ფიქრობს, რომ რაღაცა გადააჭარბა თითქოს. კამათი მოგივიდათ? ეს არის საჯარო გაშლა. რაღაცა ზედმეტი მოუვიდა ამ ადამიანს და ფიქრობს, რომ აი ძალიან დაუშვა, შეცდომა დაუშვა. თავისთავად ვერ პატიობს. ნახოთ აბა რა ხდება მისკენ. რა ხდება მისკენ? ამ ადამიანს ყავს ოჯახი, ცოლი, შვილები. როგორც იმპერატორი ისე ამოვიდა ოჯახში. Ну, რაღაცა სიტყვა ეთქმის, რა თქმა უნდა, ოჯახის კაცია. და აბა ნახოთ თქვენი გზნობები ერთი. თქვენი გზნობები მის მიმართ. თქვენ ისე არ გიყვართ, ის როგორც მას უყვარხართ თქვენ. აბა ნახოთ ერთი შევეკითხოთ, თუ დაანგრევდა ოჯახს და უშვათ ეს პიროვნება, თუ წამოვიდოდა ოჯახიდან თქვენს გამო. აბა ნახოთ. თქვენს გამო. აი ნახეთ. თქვენ უფრო ჩანხართ გასული მისი ცხოვრებიდან, ვიდრე ის წამოსული ოჯახიდან. და თქვენ ელოდებით და რომ არაფერი არ იცვლება, თქვენ გადიხართ მისი ცხოვრებიდან. ნახოთ, რა შეიძლება შეიცვალოს ამ ურთიერთობაში. რა შეიძლება შეიცვალოს, ნახოთ ერთი. რა შეიძლება შეიცვალოს ამ ადამიანს, ამ ჩაფიქრებულ პიროვნებას, რომელსაც უყვარხართ და რომელიც არის ცოლშვილიანი, ასე ვთქვათ. მას არ შეუძლია ოჯახიდან წამოსვლა, იმიტომ რომ თვითონ ესეთი ტიპია, ოჯახი მისთვის არის უმთავრესი. თუმცა თქვენ ძალიან უყვარხართ. მის გვერდით არ არის მეუღლე. ნახეთ, მის გვერდით არ არის მეუღლე. ძალიან ისეთ ნოსტალგიაშია, ძალიან მოწყენილია, ძალიან განიცდის მარტოობას, უთქვენობას, უცოლობას და ასე შემდეგ. მოკლედ, ქალი უნდა რა. ქალი უნდა ამ კაცს და ვერ გარკვეულა, ცოლი უნდა თუ თქვენ უნდი ხართ. თქვენთან კარგად არის, იმიტომ რომ ცოლი, მე მგონი, უფრო ემიგრაციაშია. რაღაც თითქოს შორს არის, შორს, რაღაცა გზაზეა წასული ეს ქალი. და ვნახოთ კიდევ რეებს, ნაჩვენებს და რო. ეს ადამიანი ჩანს ისევ მობრუნებული, მოკლედ თქვენს ორბიტაზე ტრიალებს. თქვენს ორბიტაზე ტრიალებს, ვერ გადის და ვერა. ნახოთ ერთი თქვენი ფიქრები, თქვენთვის ამდენად მნიშვნელოვანია ეს ადამიანი. იცით რა არის? კი, არის მნიშვნელოვანი, რატომ იცით? ყველა ქალს სიამოვნებს, როცა მამაკაც უყვარს. რატომაც არა. თუმცა მამაკაც უყვარხართ როგორ იცით, როგორც ქალი და როგორც პიროვნებაც. ამ მამაკაც ნამდვილად უყვარხართ მასე, როგორც ქალი და როგორც ქალი პიროვნება. პერსპექტივა, აბა ვნახოთ პერსპექტივას, რას ხედავს კარტი თქვენ შორის. პერსპექტივა ამ ურთიერთობას, რა თქმა უნდა, არ აქვს. აქ ჩანს თითქოს ხანდახან თქვენ გზნობთ, რომ უსიყვარულობა გაქვთ მის მიმართ და უბრალოდ პატივისცემთ, რომ მას უყვარხართ. აი მისი სიყვარულის გამო გიყვართ თქვენ. არ გინდათ დაკარგვა, იმიტომ რომ სხვას არ უყვარხართ და კაი შეგრძნებაა, როცა მამაკაც უყვარხართ, აი ასე. კაი შეგრძნებაა ნამდვილად. აი აქ ჩანს თქვენი მხრიდან, რომ არ არის ისეთი სიყვარული, არ არის ისეთი მიზიდულობა თქვენი მხრიდან. შეიძლება მოგვეზრდათ კიდევაც. აბა ვნახოთ, რამდენად დიდი ხნის ურთიერთობაა ეს. ცოტა ხნის და დიდი ხნის. ნახოთ, ცოტა ხნის და დიდი ხნის. დიდი ხნის ურთიერთობა. წარსულისკენ რომ გაიხედოთ, აი წლებს ითვლის უკვე ეს თქვენი ურთიერთობა, შეიძლება 20 წელი, შეიძლება 15 წელი. ხო, ნახოთ აბა ერთი მომავალში როგორ ხედავთ თქვენ. ორივეს. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს მომავალში? თქვენ და მას რა მომავალი გაქვთ? ნახოთ ერთი
Ну, ამ ადამიანს აქვს კი ბატონო შორიდან მენტალურად აგზავნის ენერგიას. რამდენთანაც თქვენზე ეფიქრება და რაზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ენერგიას ხო გახსოვთ? მას ეფიქრება თქვენზე, ის ფიქრობს თქვენზე და თქვენკენ აგზავნის ენერგიას და ეს ენერგიები გეხვევათ ირგვლივ, გესმით და ეს გიმორჩილებთ. სწორედ აქედან ხდება ის, რომ თქვენც გეფიქრებათ მასზე. ასე ხდება ყველაზე. ვისთანაც დაუშვათ 15 წუთითაც რომ გქონდეთ საუბარი, უკვე ამ ადამიანთან თქვენ ხართ დაკავშირებული. დაუშვათ, რა თქმა უნდა, თუ ფიქრობთ, თუ რაღაცა შთაბეჭდილებას მოახდენს ეს ადამიანი თქვენზე. ამ შემთხვევაში ხდება უკვე დაკავშირება ენერგოინფორმაციული ველით თქვენსა და იმ ადამიანს შორის, თუნდაც გრძნობა არ ქონდეთ. თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ მისი აზრები და მასაც შეუძლია წაიკითხოს თქვენი აზრები, რომ ნუ რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში თუ გაქვთ ამისი უნარი. აი ამ თქვენს პარტნიორს კი აქვს უნარი, რომ თქვენზე მოახდინოს ზეგავლენა. აქვს ამისი უნარი. და იცით რა არის? არ არის პატარა ასაკის, მინდა გითხრათ. არ ჩანს ეს პატარა ასაკის ადამიანი. აი რაღაცა ცხოვრება გამოვლილი ადამიანია, რომელსაც ნუ დადგა მის ცხოვრებაში რაღაც ისეთი პერიოდი, როცა შეხედათ რაღაც ისეთ განსაკუთრებულ თვალზე და შეუყვარდით. და მიუხედავად თავისი ასაკისა, ეს პიროვნება ჩანს როგორც აი ბიჭივით აღტკინებული, აი როგორც სკოლის მოსწავლეს რომ შეუყვარდება ქალი, აი რაღაც ისე. და სხვადასხვაგვარ რისკიან ნაბიჯებსაც დგავს, ზოგჯერ ძალიან თავხედურ ნაბიჯებსაც, ისე რომ არავის არ აქცევს ყურადღებას. იმ წუთში ის არ ფიქრობს, რომ შეიძლება მისმა ცოლმა გაიგოს ან მისმა ოჯახმა, არ ფიქრობს, უნდა და აკეთებს. ვნახოთ ერთი მისი დახსნა, მისი ჩახსნა, აი თქვენი ორბიტიდან ნახოთ მისი ჩახსნა თქვენი ენერგოინფორმაციული ველიდან, თუ არის მისი პერსპექტივა. და თქვენი სურვილი ამისი თუ არის. მისი ჩახსნა თქვენი ენერგოინფორმაციული ველიდან. მის უკან დგას ქალი. აი, მკაცრი ქალი. მკაცრი ქალი, რომელიც თავის ადგილზეა. ეს რა თქმა უნდა ცოლია და თქვენი სურვილი თუ არის. კი ბატონო, თქვენი სურვილი არის. თქვენში აღარ არის ის სიყვარული, რაც ადრე ქონდათ ამ პიროვნების მიმართ. ეხლა იცით რა არის? თქვენ რო გრძნობთ, რომ იმას უყვარხართ და სხვას არავის არ უყვარხართ, ესეც მოსაბეზრებელია. ესეც მოსაბეზრებელია. როდემდე უნდა გიყვარდეთ მამაკაცი, რომელსაც უყვარხართ? აი ცალმხრივი სიყვარულია, გესმით? ისე ნამდვილად არ გიყვართ, როგორც მას უყვარხართ. და ეხლა ამის გულისთვის, რომ იმას რო უყვარხართ, ცოტა ძნელია, რომ თქვენს გიყვარდეთ. კიდევ გეუბნებით კარგი შეგრძნება, მაგრამ რო გიყვართ სრულიად, აი ეს უპირობოთ, ეს კიდევ სულ სხვა არის. ემოციური გარღვევა ჩანს, რაღაც ბოლოდროინდელმა ამბებმა ცოტა არ იყოს გაგანერვიულად, რაღაცა მოხდა თქვენ შორის. რაღაცა მოხდა, ემოციური გარღვევა. თქვენას აპირებთ. თქვენას აპირებთ. Ну, ამოვიდა მამაკაცი როგორც საყვარლის სტატუსით. კი ბატონო, ეს კაცი თქვენი მეუღლე არასოდეს არ იქნება. ჩანს უფრო როგორც საყვარელი. მოდი, არაფერი. აბა, ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელება თუ ჩანს. თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. თქვენ ჩახართ მარტო მის გარეშე. შეიძლება სხვაც იყოს, სხვა იყოს მის თქვენ ცხოვრებაში, სხვა გამოჩნდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მის გარეშე ჩახართ. აბა, გინდოდათ ეს? გაქვთ ამის სურვილი? გაქვთ ამის სურვილი? კი, გაქვთ ამის სურვილი. სხვადასხვა სამყაროს ძალიან გაიხარდება ეს, რომ თქვენ დაანებოთ თავი ამ პიროვნებას. რატომ? იმიტომ, რომ სამყარო ყოველთვის უწყობს ხელს, რომ იყოს მშვიდობა ოჯახში. თქვენ რომ მოინდომოთ მისი ოჯახის დანგრევა, ეს სამყაროს არ მოეწონება, ხო ისეა? კიდევ რა შეკითხვა შეიძლება დავუსვათ აქ? აბა, რა ბონუსები გელოდებათ თქვენ მომავლიდან? აბა, ვნახოთ, რა ბონუსები გელოდებათ თქვენ მომავლიდან, საჩუქრად სამყაროდან. აბა, ვნახოთ. ბონუსები სამყაროდან.
ფინანსური ბონუსები გელოდებათ და კიდევ რაღაცა კარგი ამბავი. ეს ამბავი თქვენ დაგავიწყდებათ, ეს ყველაფერი გადადის წარსულში და იწმინდება თქვენი აი ხო აწმყო იწმინდება და თქვენი ცნობიერება აი რაღაცა აი ამ ღელვარე აზრებისგან. Da აქ ჩანს თქვენი სურვილი რომ იყოს სიმშვიდე, სიწყნარე და ვიღაცა გამოშტება, მე მგონი. თქვენ ცხოვრებაში ვიღაცა ჩანს ძალიან ისეთი ადამიანი, რომელიც როგორც მფარველი ისე მოგევლინებათ, იცით? როგორც მფარველი. Რაღაცა ესეთი ისტორია ჩანს. ენერგიებს ხარჯავთ, კიდე რაღაცასთან დაკავშირებთ, ვიღაცაზე ფიქრობთ. ვიღაცა პიროვნებას მიაქვს თქვენი ენერგიები. მე მგონი ის წინა ურთიერთობა ასე ადვილად არ თავდება. აი აქ ჩანხართ თქვენ როგორც სამყაროს მადლი მოდის თქვენზე და თქვენ მარტო არ ხართ, თქვენს გვერდით აქეთ იქით არის ორი ადამიანი რომლებიც მხარს გიბავენ, რომლებიც თქვენთან არიან თქვენს გვერდით მთელი გული და სულით. სამყაროდან მადლი მოდის, შეძენა მოდის და საჩუქრები. და რა საჩუქრებია ეს აბა ვნახოთ ერთი. აი აქაც ამოვიდა ეს მზე. ძალიან დიდი სიხარული და დიდი ბედნიერება გელოდებათ მომავლიდან თქვენ. იცით რა, ვინც არის გასასვლელი, გადის. ვინც არის აი ეს მომწონს, ვინც არის გასასვლელი, გაცხრილა ხდება თქვენ ცხოვრებაში. აი პიროვნებების ვინც არ უნდა იყვნენ თქვენს გვერდით. ხო გესმით, ვინც არ უნდა იყვნენ, ვინც თავს აფარებს, ვინც მაგალითად გართობით გიყურებთ, აი ეს ყველა გადის თქვენი ცხოვრებიდან. და მე მაინტერესებს ახლა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ნახოთ. კენი მომავალი გადასარევი და აი აქ ჩანს კიდევას ოჯახი. დაოჯახება თქვენს გვერდით მეუღლე, ვინც იქნება თქვენი საკუთარი და არა სხვისი ქმარი. აქ ჩანხართ თქვენ, კვერთხების დედოფალი, ხო, კვერთხების დედოფალი, სასურველი ქალი, შარმიანი, იმზიდველი და ეს ხართ თქვენ. აზროვნებით, დიპლომატიით და ქარიზმით შემკული ქალბატონი. მინდა გესურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა და ისე ყოფილიყავთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. რაც მოხდა წარსულში, რაც იზავთ იყოს, გავუშვათ წარსულში. ალბათ საჭირო იყო და მოხდა. ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ ჩვენი სულიერი განვითარებისთვის არის ესე. საჭირო. იცით რა არის, როცა რაღაცა ხდება, შეიძლება აი ცუდი რაღაცა უფრო უარესისგან გვიცავს. იცით, გიფიქრიათ ამაზე. ხო, აი. ეს არის ძალიან ისეთი მოსაზრება სხვათა შორის ამ ბოლო დროს გაჟღერდა და ნამდვილია მაგი. როცა რაღაცა ცუდი ხდება, ის გვიცავს კიდევ უფრო უარესისგან. ასე რომ, დაუშვათ, როცა რაღაცა არ ხდება ისე როგორც ჩვენ გვინდა გულით, უნდა იქვე დავახვედროთ ხოლმე აზრი. ჩვენებური აფირმაცია. ცუდია რომ ეს არ მოხდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის რომ არ მოხდა. და ისეთ სიმშვიდეს იგრძნობთ, ისეთ სიმშვიდეს რომ აი არ ვიცი, თქვენ თვითონ დაინახავთ. ნამდვილად ესია, სამყაროდან ხდება ყველაფერი, ყველაფერი. სამყარო გვიფრთხილდება ჩვენ ყველანაირად. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიკი არის უმნიშვნელოვანესი თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. ნახეთ როგორი კარტებია, ნახეთ. თქვენთვის დასკრინეთ და შეინახეთ. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-77-343. ვიმეორებ 599-77-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599-77-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, ჩავუსხდეთ ტაროს, ესე გემრიელად.
და დაუსვათ შეკითხვები თქვენ ცალკე, მეც დაგეხმარებით შეკითხვის ფორმულირებაში. Minda gisurot ჯანმრთელობა, bedinereba, kargat qopna da ghtishetsevna konodet. Momavl shekhvadramde.